საქართველოს მთავრობამ აიღო ვალდებულება ამ კანონ პროექტს გაიწევდა და თავიდან აღარ წარადგენდა. ეს არ შესრულდა. ამის შესახებ უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონ პროექტზე ევროკავშირის უმაღლესმა წარმომადგენელმა საგარეო საქმეთა და უსაფრთხოების პოლიტიკის საკითხებში ჯოზეფ ბორელმა ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრის შემდეგ გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა. მან კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ კანონი ევროკავშირის ღირებულებებთან შეუთავსებელია. ბორელის თქმით, ევროკომისიამ აღნიშნული მოვლენების განვითარებასთან დაკავშირებით ანგარიში უნდა წარადგინოს. ჩვენ შეშფოთებულები ვართ იმ ფაქტით, რომ ეს კანონი პარლამენტში თავიდან წარადგინეს, განაცხადა მან. იყო შემთხვევები, როდესაც ხელისუფლებამ საზოგადო მოღვაწეების, პოლიტიკური ოპონენტების და ჟურნალისტების შესაძლებლობა გაეკრიტიკებინათ მთავრობა ან განეხილათ საზოგადოებრივი ინტერესის საკითხები შეზღუდა. ამის შესახებ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ გამოქვეყნებულ საქართველოში ადამიანის უფლებების შესახებ 2023 წლის ანგარიშია ნათქვამი. დოკუმენტში ნახსენებია, რომ მოსამართლეები დაუცველები იყვნენ სასამართლო ხელისუფლების შიგნიდან და გარედან პოლიტიკური ზეწოლის მიმართ იმ საქმეებზე, რომლებიც ეხებოდნენ პოლიტიკურად მგრძნობიარე სუბიექტებს ან ინდივიდებს. ანგარიშის თანახმად მთავრობამ ადამიანის უფლებების დარღვევის გამო ზოგიერთი თანამდებობის პირის მიმართ გამოძიების კუთხით ნაბიჯები გადადგა, მაგრამ დაუჯერებლობა პრობლემად რჩებოდა. ანგარიში ასევე აღნიშნულია, რომ 2023 წლის განმავლობაში ქართველები გამოდიოდნენ ქუჩაში ქვეყნის ევროკავშირში გაწევრიანების მხარდასაჭერად. საქართველოს პრემიერ-მინისტრი გაეროში სხვადასხვა ქვეყნის მუდმივ წარმომადგენელს შეხვდა. მხარეებმა საქართველოსა და გაერთიანებული ერების ორგანიზაციას შორის მრავალმხრივ ფორმატში თანამშრომლობის საკითხები მიმოიხილეს. ასე გაეცვა წესებზე დაფუძნებული საერთაშორისო წესრიგის მნიშვნელობას კონფლიქტების პრევენციის, მშვიდობისა და უსაფრთხოების უზრუნველ საყოფად. საუბარი შეეხო ასევე საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ ვითარებას და არაღიარების პოლიტიკას. დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი რიში სუნაკი დღეს პოლონეთში ჩავა, სადაც უკრაინისთვის სამხედრო დახმარების ყველაზე დიდ პაკეტს გამოაცხადებს. ამის შესახებ გაერთიანებული სამეფოს მთავრობის ვებგვერდზე გამოქვეყნებულ ინფორმაციაში აღნიშნული. საუბარია დამატებითი 500 მილიონი ფუნტი სტერლინგის მოცულობის დაფინანსებაზე. გაერთიანებულ სამეფოს მთავრობის პრესამსახურის ცნობით, რიში სუნაკი ვარშავაში პოლონეთის პრემიერ-მინისტრ დონალდ ტუსკთან და ნატოს გენერალურ მდივან იენს სტოლტენბერგთან ერთად განიხილავს რუსეთის მხრიდან მომდინარე საფრთხეს და ბრიტანეთის ძალისხმევას ევროპის უსაფრთხოების მხარდასაჭერად. შემდეგ ის გაემგზავრება ბერლინში გერმანიის კანცლერ ოლაფ შოლცთან შესახვედრად. დახმარების ახალი პაკეტი მოიცავს 60 ნავ საზღვაო იარაღს, 1600-ზე მეტ დამტყმელ და საზენიტო რაკეტას, ასევე შორმანძილზე მოქმედ მაღალი სიზუსტის რაკეტებს, 4-ზე მეტ სატრანსპორტო საშუალებას. უკრაინის სამხედრო დახმარების შესახებ უკრაინის პრეზიდენტ ვოლოდიმირ ზელენსკისა და ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტ ჯო ბაიდენს შორის სატელეფონო საუბარი შედგა. როგორც ზელენსკი ამბობს, პრეზიდენტმა ბაიდენმა პირობა დადო, რომ სენატის მიერ კანონის დამტკიცების შემთხვევაში მას ხელს დაუყოვნებლივ მოაწერს. უკრაინის პრეზიდენტის მიერ მათ განიხილეს თავდაცვის პირველი პაკეტი და უსაფრთხოების შესახებ ორმხრივ შეთანხმებაზე ხელმოწერისა და მომავალი მშვიდობის სამიტის მომზადების საკითხები. შეგახსენებთ, ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენელთა პალატამ უკრაინისთვის 61 მილიარდი დოლარი ცოდნობის დახმარება შაბათს დაამტკიცა. უკრაინისთვის ამერიკის შეერთებული შტატების დახმარების ახალი პაკეტი ბრძოლის ველზე ვითარებას პრინციპულად ვერ შეცვლის. ამის შესახებ რუსეთის პრეზიდენტის პრესმდივანმა დიმიტრი პესკოვმა განაცხადა. მისი თქმით, რუსეთის შეიარაღებული ძალები აუმჯობესებენ თავიანთ პოზიციებს და ზოგადი დინამიკა ახლა ყველასთვის აბსოლუტურად გასაგებია. მისი შეფასებით, უკრაინას დიდი დანაკარგი ექნება. ამასთან, როგორც მან აღნიშნა, გამოყოფილი თანხების დიდი ნაწილი ასე თუ ისე ამერიკის შეერთებულ შტატებში დარჩება. პოლონეთის პრეზიდენტის ანჯეი დუდას განცხადებით, პოლონეთი მზადაა განათავსოს ბირთვული შეიარაღება თავის ტერიტორიაზე, თუ ნატო აღმოსავლეთ ფლანგის გაძლიერებას გადაწყვეტს. დუდა ამბობს, რომ რუსეთი კენინგსბერგის ოლქის მზარდ მილიტარიზაციას ახდენს. მისი თქმით, ეს საკითხი გარკვეული პერიოდის განმავლობაში პოლონეთისა და ამერიკის შეერთებული შტატების მოლაპარაკებების საგანია. საპასუხოდ კრემლის პრესსპიკერმა დიმიტრი პესკოვმა განაცხადა, რომ რუსეთი გადადგამს საჭირო საპასუხო ნაბიჯებს, რათა რუსეთის უსაფრთხოება გარანტირებული იყოს. ცნობისთვის, პოლონეთის პრეზიდენტი გასულ კვირაში ნიუ-იორკში იმყოფებოდა, სადაც ის დონალდ ტრამპს შეხვდა. პოლონურ მედიასთან საუბრისას დუდამ ტრამპს მეგობარი უწოდა.